საქართველოს პარლამენტის მედიის აკრედიტაციის სისტემაში ცვლილებები შედის. ამის შესახებ შალვა პაპუაშვილმა დღევანდელ ბრიფინგზე განაცხადა. როგორც პაპუაშვილი აანონსებს, თუ კი აქამდე აკრედიტაციის წესების დარღვევა პირველ ჯერზე ერთი თვით აკრედიტაციის შეჩერებას, განმეორების შემთხვევაში კი 6 თვით შეჩერებას ითვალისწინებდა, ცვლილებების მიხედვით პირველ ჯერზე ჟურნალისტ აკრედიტაცია ისევ ერთი თვით, განმეორების შემთხვევაში კი 1 წლამდე ვადით შეიძლება შეუჩერდეს. გარდა ამისა, თუ ამ სანქციების გამოყენება აქამდე მხოლოდ ჟურნალისტის წინააღმდეგ შეიძლებოდა, ცვლილებების მიხედვით შესაძლებელი გახდება, რომ მთლიანად მედიას გაუქმდეს აკრედიტაცია. როგორც პაპუაშვილი ამბობს, პარლამენტში აკრედიტაციის წესის დარღვევის სიმძიმის და სიხშირის გათვალისწინებით შესაძლებელი იქნება მედია ორგანიზაციას აკრედიტაცია 1 წლამდე ვადით გაუქმდეს. ამ ხრივ კრიტერიუმები, წესები, ასე ვთქვათ, იგივე რჩება. სხვაობა არის ის, რომ თუ კი იყო 6 თვე ფიქსირებული, სხვათა შორის მეორე ჯერზე, ახლა იქნება 1 წლამდე, რომელიც შეიძლება 6 თვეზე ნაკლები იყოს და 6 თვეზე მეტიც იყოს. და მეორე, რომ ჟურნალისტთან ერთად პასუხისმგებლობას ატარებს მისი მედიაც. პირველი, არავის არ აქვს ვალდებულება რაიმე კითხვის პასუხი გასცემა. არ არსებობს ასეთი ვალდებულება. ეს არის კარგი წესი და სტანდარტი, რომ პოლიტიკოსი მზად იყოს ჟურნალისტის მათ შორის კითხვებს გასცეს პასუხი. არანაირი ვალდებულება ასეთი არ არსებობს. ეს ერთი. მეორე, თუ კი თქვენ გინდათ, რომ მაინც ასე ვთქვათ პოლიტიკოსისგან მიიღოთ რაღაც კითხვებზე პასუხი, მათ შორის ასე ვთქვათ დაჟინებით კითხვების დასმით, ამისთვის არსებობს საჯარო სივრცე, რომელშიც თქვენ გაქვთ თავისუფალი თქვენი შეხედულებისამებრ მოქმედების შესაძლებლობა. რაც შეეხება ადმინისტრაციულ დაწესებულებებს, პარლამენტის შენობებს, აქ მოქმედებს წესი ჟურნალისტური ქცევისა. ამიტომ ეს წესი ამ წესს ადგენს თითოეული პარლამენტი. ჩვენ ვნახეთ, რომ აღმოჩნდა თურმე, რომ საქართველოს პარლამენტს კიდევ უფრო ლოიალური წესები აქვს ვიდრე ევროპარლამენტს. ახლა ძირითად ნაწილში დავაახლოვებთ ევროპარლამენტის წესებთან, თუმცა იმდენად მკაცრი არ იქნება, რომ წინასწარი თანხმობა იყოს საჭირო.